ჩვენ ვიმყოფებით ბატონის ციხეში. ბატონის ციხის ტერიტორიაზე უფრო სწორედ. ბატონის ციხის ტერიტორია მშენებლობა დაიწყო 1667 წლიდან. 1675 წლამდე ეს არის არჩილის პერიოდი, მეფე რომელიც პირველი მობრძანდა აქ და დაიწყო მშენებლობა. მიეწერება ამ პერიოდს თვითონ სასახლის მშენებლობა, ასევე კოშკის მშენებლობა, რომელიც დღესაც არჩილის კოშკით არის, დასავლეთის კოშკი, დასავლეთის კარიბჭე, ეკლესია, აი მომცრო ეკლესია, რომელიც აქ დგას კარის ეკლესიის გვერდით და აბანო. ეს იყო აღმოსავლეთი ნაწილი ბატონის ციხის, რომელიც აშენდა მაშინ ძირითადად. საერთოდ ბატონის ციხის ტერიტორია 3 ჰექტარს მოიცავს და ამიტომ ორ ნაწილად შეიძლება, ორ პერიოდად შეიძლება დავყოთ, ხოლო დასავლეთი ნაწილი ძირითადად მე-18 საუკუნის მეორე ნახევარში ერეკლე მაურის მიერ არის აგებული და აი ეს საპარადო ჭიშკარი, რომელიც დასავლეთიდან არის, სწორედ მაშინ არის აშენებული. ეს შეიძლება ითქვას, რომ თვითონ ჭიშკარი წააგავს ტრიუმფალურ თაღს. აი ამ კედლის დასავლეთით იყო სახიზარი, სადაც ქალაქის მოსახლეობა შემოდიოდა. რა თქმა უნდა, ქალაქი ამ ხელ არ იყო, პატარა იყო შედარებით, ამიტომ თავისუფლად შეიძლებოდა, რომ ასე ვთქვათ, შიშიანობის დროს, რომ ეს მოსახლეობა შემოსულიყო შიგ და გარკვეული პერიოდი ყოფილიყო, ვინაიდან მოიხსენებათ, საიდუმლო წყაროც აქვე იყო, ისე რომ წყლის პრობლემა არ ჰქონდათ, წინასწარ დამარაგებული ჰქონდათ საგზელი და გარკვეული დრო შეეძლოთ თავისუფლად ყოფილიყვნენ აქ. ხოლო აი აღმოსავლეთი ნაწილი, სადაც ჩვენ ვიმყოფებით ახლა, ეს ძირითადად სამეფო რეზიდენციის და სამეფო ოჯახის წარმომადგენელი, აქ მხოლოდ მეფის ოჯახის წარმომადგენლები უნდა ყოფილიყვნენ. რაც შეეხება ეკლესიას, რომელიც უფრო მოცულობით დიდია, ეს ეკლესია კარის ეკლესია გახლდათ, რომელიც ერეკლეს პერიოდში იქნა აშენებული მის შვილის ლევან ბატონიშვილის სულის მოსახსენიებლად. როგორც ხედავთ, დღეს რესტავრირების შემდეგ, როცა რეაბილიტაცია მოხდა სასახლისა, სასახლე მიიღო პირველი სახე. იგი აღმოსავლური სტილისაა, როგორც უყურებთ არქიტექტურულად და მე-18 საუკუნის მეორე ნახევარსა და მე-18 საუკუნეში მოიხსენებათ აღმოსავლური გავლენა ძალიან დიდი იყო ქართლკახეთზე, ირანული გავლენა. რაც შეეხება ერეკლეს პერიოდინდელ სასახლეს, ეს უკვე სრულიად სხვაგარი სახე მისცა ერეკლემ. შეიძლება ითქვას, რომ ორსართულიან ციტადელად აქცია მან. იმენად დიდ მნიშვნელობანისად ანიჭებდნენ დაცვით ნაგებობებს, რომ თვითონ ეკლესიაც კი, მე რომ გითხარით, კარის ეკლესია, დიდი მოცულობის კარის ეკლესიას, ზემოთ გვერდებზე აქვს პატარა გვირაბები და იქ სათოფურებია დაყენებული. ჩვენ და სამწუხაროდ საქართველოში ერთადერთი სამეფო რეზიდენცია შემორჩა სასახლის სახით. ერთადერთი სამეფო რეზიდენცია. სამწუხაროდ არ შემორჩა. შუა საუკუნეებში, რა თქმა უნდა, ისეთ დიდებულ მეფეებს, როგორც იყვნენ დავითი, თამარი, ეკნებოდათ, მაგრამ სამწუხაროდ როცა დაჟამთავითარების გამო დაინგრა ეს ყველაფერი და გაპარტახდა. და აი ეს არის, პირველ რიგში ეს არის, რომ ზუსტად თვითონ შეიძლება ასე ითქვას, ეს სასახლე თვითონ არის ექსპონატი, რომ არაფერი შეიტანო, იმდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. გვიან შუა საუკუნეების ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუშია. გარდა ამისა, ჩვენ ხედავთ, როგორი იყო არქიტექტურა, თუნდაც იმ არჩილის კოშკის სახით პირველი არქიტექტურა როგორი იყო, რომელსაც თითქმის აი საქართველოს მთიანეთის კოშკის ფორმაც აქვს და ამავე დროს აივანიც, ანუ ესე იგი შერწყმულია მთისად და ესე იგი ბარგის არქიტექტურა ერთიმეორესთან. გარდა ამისა, აბანო, რომელიც ესე იგი მოცემულია ერეკლეს ეზოში, არც რა თქმა უნდა პირველ რიგში ნებისმიერი ციხე შენდებოდა უსაფრთხოების თვალსაზრისით, ხალხის დაცვის თვალსაზრისით, თვითონ სამეფო კარის დაცვის თვალსაზრისით, მაგრამ ის ბოლოს, როცაც აი დღევანდელობაში, 21 საუკუნეში, ის წარმოადგენს საოცრად ლამაზ ძეგლს.